მოგესალმებით. სხვადასხვა ტელევიზიებმა სხვადასხვა დროს ჩართეს, ამიტომ ბოდიშვიხთი თუ ზოგმა გვიან და ზოგმა ნატრე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მინდა გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ განვითარდა მოვლენები კონსტიტუციურ საკითხებზე მოლაპარაკებების პროცესში. მოგეხსენებათ, ბოლო 10 დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების თაობაზე საკმაოდ ძირი ინფორმაცია მიეწოდებოდა საზოგადოებას და ეს იყო აუცილებელი მოლაპარაკების პროცესის წარმატებით დასასრულებლად. მაგრამ დღეს შექმნილი ვითარება თავად პროცესში ერთი მხრივ და მეორე მხრივ მოქალაქეთა სრულიად ლეგიტიმური ინტერესი იმის თაობაზე, რომ იცოდნენ რა ხდება ამის თაობაზე, მე მაიძულებს გავაკეთო დღეს ეს განცხადება. მოგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის ინტენსიური მუშაობის შედეგად მიღწეულია შეთანხმება კონსტიტუციური თემატიკის ყველა საკითხზე. მაგრამ ამ შეთანხმების რეალიზება შეუძლებელი გახდა ნაციონალური მოძრაობის მიერ ბოლო მომენტში წამოჭრილ სხვა საკითხზე, საჯარო მოხელეთა ამნისტიის თაობაზე შეთანხმების ვერ მიღწევის გამო. მიუხედავად ამისა, მინდა მადლობა გადაუხადო საპარლამენტო უმცირესობის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც მონაწილეობდნენ მოლაპარაკების პროცესში, მათ სათანადო კეთილსინდისიერება და პროფესიონალიზმი გამოავლინეს, მაგრამ სამწუხაროდ შედეგი ვერ იქნა მიღწეული. მე იმედს გამოვთქვამ, რომ მომავალში უფრო პროდუქტიულად ვიმუშავებთ. ახლა კი მოგახსენებთ იმის თაობაზე, თუ როგორ განვითარდა მოვლენები. ჩვენ, კოალიცია ქართულმა ოცნებამ, ნაციონალურ მოძრაობას ჯერ კიდევ 27 დეკემბერს შევთავაზეთ ერთადერთ საკითხზე შეთანხმება. ეს იყო კონსტიტუციიდან იმ მუხლის ამოღება, რომლითაც საქართველოს პრეზიდენტს შეუძლია ერთპიროვნულად პარლამენტის თანხმობის გარეშე შექმნას მთავრობა. ჩვენი ეს შეთავაზება კიდევ მეორებ გაკეთდა 27 დეკემბერს და ეს იყო ჩვენი ერთადერთი საკითხი მოთხოვნა, რის შემდეგაც შესაძლებელი გახდებოდა ყველა სხვა საკითხზე პროდუქტიული მუშაობა. პროცესში ნაციონალ მოძრაობის მხრიდან ჩვენ მივიღეთ სხვა წინადადებები, სხვადასხვა ახალი თემები და 15 თებერვლის მდგომარეობით ჩვენ დავთანხმდით შემდეგ საკითხებზე. ამ კონსტიტუციური ცვლილების შემდეგ ყველა სხვა ცვლილების შესატანად დაწესებულიყო 3/4-იანი კვორუმი პარლამენტში 2/3-ის ნაცვლად, ანუ 100 ხმის ნაცვლად 113 ხმა ყოფილიყო აუცილებელი სხვა ცვლილების განსახორციელებლად. მეორე, საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების თაობაზე კონსტიტუციაში გაკეთებულიყო ისეთი ჩანაწერი, რომელსაც თავად ნაციონალური მოძრაობა შემოგთავაზებდა. მათი შემოთავაზება, მათი ტექსტი თვლით, რომ არ იყო ოპტიმალური, მაგრამ ამ თემებზე სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად პრემიერ-მინისტრმა მათ მისცა სრული კარტბლანში. მოგვიტანეთ რა ტექსტიც გსურთ, ოღონდ ერთი პირობით. ეს ტექსტი იყოს შეთანხმებული თავად ევროკავშირის და ნატოს წარმომადგენლებთან, რომ პირიქით რაიმე ჩანაწერებით საქმე არ გავაფუჭოთ ამ მიმართულებით. მესამე, პარლამენტის ადგილსამყოფელის თაობაზე ჩვენ დავთანხმდით, რომ კონსტიტუციურ ცვლილებებს კენს არ ვუყრიდით შემოდგომამდე, საპრეზიდენტო არჩევნებამდე თუ გნებავთ. იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ პარლამენტის წევრები ვალდებული ვართ გაუძლოთ იმ პირობებს, რაც ქუთაისშია საპარლამენტო მუშაობის თვალსაზრისით, თუ ეს აუცილებელი იქნებოდა იმ შეთანხმების მისაღწევად, რომელზეც საუბრობდით. ჩვენ დავთანხმდით იმასაც, რომ კონსტიტუციის 2010 წლის მოდელი ამოქმედებულიყო მხოლოდ ნაწილობრივ და პრეზიდენტს დარჩენოდა გუბერნატორების დანიშნვის უფლება. პრეზიდენტის ვეტოს კვალიფიციური უმრავლესობით დაძლევის მოდელი, პრეზიდენტის იმპიჩმენტის გართულებული პროცედურები, რაც დღევანდელ კონსტიტუციაშია და ასე შემდეგ. როდესაც ყველაფერ ამაზე შევთანხმდით, 16 თებერვალს ნაციონალური მოძრაობისგან დაისვა დამატებითი წინაპირობა. კერძოდ, უპირობოდა სრული ამნისტია ყველა საჯარო მოხელისთვის, პრეზიდენტიდან დაწყებული და მუნიციპალიტეტის რიგითი თანამშრომლით დამთავრებული. სრული ამნისტია ყველა იმ დანაშაულზე, რაც მათ შესაძლოა ჰქონდეთ ჩადენილი 2012 წლის 1 ნოემბრამდე, გარდა ძალადობრივი დანაშაულებებისა, კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ და საერთაშორისო ადამიანობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულებების.
ეს იყო მათი წინადადება ამნისტიის შესახებ. Კიდევ მეორე, ყველა საჯარო მოხელისთვის ყველაფრის პატიება პრეზიდენტიდან მუნიციპალიტეტის თანამშრომლებამდე გარდა მკვლელობისა და გაუპატიურებისა და ასეთი საქმეების. Amaze, ჩვენი საპასუხო წინადადება 17 თებერვალს, anu მეორე დღესვე იყო შემდეგი. Ჩვენ მზად ვიყავით, სწორედ ამ პირობებით ამნისტია გაგვევრცელებინა საშუალო და ქვედა რგოლის ყველა საჯარო მოხელეზე. Ოღონდ არა 1 ნოემბრამდე ჩადენილი დანაშაულებებისთვის, არამედ 1 ოქტომბრამდე ჩადენილი დანაშაულებებისთვის. Ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 1 ოქტომბრამდე და 1 ნოემბრამდე, როგორც ვიცით, ბევრი რამ მოხდა. Ამასობაში ნაწილობრივ ამნისტიაზე ვიყავით თანახმა ყველა დანარჩენი მაღალი თანამდებობის პირებისათვის. Ეს ის ხალხია, ვინც მოხსენიებულია ინტერესთა კონფლიქტის შესახებ კანონში, როგორც თანამდებობის პირები, რომლებიც ავსებენ ფინანსურ დეკლარაციას და ასე შემდეგ. Ესა უმაღლესი რანგის 1500-მდე საჯარო მოხელე. პრეზიდენტი, პარლამენტის წევრები, მთავრობის წევრები, მათი მოადგილეები, საკრებულოს თავმჯდომარე, გამგებელი, იუსტიციის საბჭოს წევრები, ევროპული ბანკის საბჭოს წევრები და ასე შემდეგ. Ის 1500-მდე მაღალი რანგის საჯარო მოხელე, რომელთათვისაც ჩვენ მზად ვიყავით ნაწილობრივი ამნისტიისთვის. Კერძოდ, თუ ისინი იქნებოდნენ ბრალდებულნი რაიმე დანაშაულში და ისინი აღიარებდნენ ამ დანაშაულის ჩადენას, მაშინ ისინი ყველა გათავისუფლდებოდა სისხლის სამართლებრივი სასჯელისგან და დაეკისრებოდა ერთადერთი სასჯელი. Საჯარო სამსახურში 5 წლამდე სამსახურის უფლების ჩამორთმევა. Ეს იყო ჩვენი საპასუხო წინადადება, კიდევ მეორე. Გარდა ამ უმაღლესი თანამდებობის პირებისა, ყველასთვის ამნისტია, გარდა მკვლელობისა და სხვა მძიმე დანაშაულებებისა, ხოლო ზედა რგოლის საჯარო მოხელეებისთვის აი ამ მექანიზმის შეთავაზება. Თუ აღიარებ დანაშაულს, არ იქნები დასჯილი, არ იქნები საპატიმრო ადგილებში, მაგრამ ვეღარ დაიკავებ საჯარო მოხელის თანამდებობას. Ჩვენ სამ წინადადებაზე ნაციონალური მოძრაობისგან მივიღეთ უარი და მათი საბოლოო წინადადება შემოთავაზებული 18 თებერვალს არის შემდეგი. კვლავ სრული და უპირობო ამინისტია ყველას გარდა პრეზიდენტისა, მთავრობის წევრებისა და პარლამენტის წევრებისა. შესაბამისად ჩვენს და მათ წინადადებას შორის განსხვავება არის ძალიან დიდი. ნაციონალური მოძრაობა ითხოვს სრულ და უპირობო ამინისტიას მათთვისაც, ვინც მე ჩამოთვალე უკვე ის შუა რგოლის მაღალი თანამდებობის პირები. ჩვენ ამ საკითხზე დათანხმება არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ეს იქნება არასწორი, ეს იქნება უსამართლობა, ეს იქნება ჩვენი საარჩევნო დაპირებების უკანწაღება და ჩვენ ვერანაირ პასუხს ვერ გავცემთ ქართველ ხალხს. Თუ რატო პატიებთ ყველას ყველაფერს, გარდა მთავრობის წევრებისა, პრეზიდენტისა და პარლამენტის წევრებისა. ამიტომ ჩვენი საბოლოო პასუხი დღევანდელი მდგომარეობით 20 თებერვლისთვის არის შემდეგი. ნაციონალური მოძრაობის პოზიციის მიუხედავად ჩვენ მოვამზადებთ და ორი კვირის ვადაში პარლამენტში განხილვებს დავიწყებთ ამნისტიის შესახებ კანონპროექტზე, რომელიც დაეფუძნება იმ პრინციპებს, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ნაციონალურ მოძრაობას 17 თებერვალს. მეორე, პრეზიდენტის მიერ მთავრობის ერთპიროვნულად შექმნის აკრძალვის თაობაზე საკონსტიტუციო ცვლილებებს ჩვენ კენჭს ვუყრით საჭიროების შემთხვევაში, პოლიტიკური მოვლენების განვითარების კვალობაზე. მესამე, პარლამენტის ადგილსამყოფელის თაობაზე კონსტიტუციურ ცვლილებებს კენჭის ყლაზე არ დავსვამთ საგაზაფხულო სესიის ბოლომდე. მეოთხე, გაგრძელდება საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე ინტერფრაქციული შეთანხმების მიღწევის მცდელობა ნაციონალურ მოძრაობასთან პარლამენტში, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში. 15 მარტამდე საქართველოს პარლამენტი მიიღებს რეზოლუციას ამ თემაზე, სადაც ჩაიწერება ყველა ის საკითხი, რაც ჩასაწერია და რაც აუცილებელია რომ გაცხადდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის უცვლელობის თაობაზე და მთელი რიგი მიმართულებებით ინტენსიფიკაციის თაობაზე. მეხუთე, შევქმნით საკონსტიტუციო კომისიას კონსტიტუციური რეფორმის მოსამზადებლად, მათ შორის ქვეყნის ევროპული არჩევანის კონსტიტუციაში ასახვის შესაძლო მოდელების შესამუშავებლად. კომისიაში შევლენ კვალიფიციური პოლიტიკური პარტიების, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ექსპერტები, საერთაშორისო
თანამეგობრობის წარმომადგენლები. Vimeureb este cineva să constituie comisia romelic, cum ai las cu asta, cât să-ți mușe, să-ți constituie și aga să-ți urebeli. Mexe, să arce în canon de blobisa da infrastructuri, da hveți smiznit, șecnili, interpracțiuli, gupi, pirveli martidan, ce udgeba intensiv mușe obas, tam gup și sacmeanoba și moțoiul nicnebian, arasa parlamentul partiei bisa romat genlebi, da arasa amtarobo sectorii sa romat genlebi romlebi tradițiul ad mușe oben să arce în osagit hveze. Meșvide, și eu mușa epta sa zoga doi bas pirvel maltam de. Gavatsnum tonizie bata complexul gegmas, romlis mizani ikneba. Sa zoga doi brivi cesrigi sumkat sresi dacua, prezidentis, ta opoziții schvața romat genlebis monacile obit gamartul tonizie bebze. Rata aravis agar mieces provocație bisa șualeba, ta amaze politicuri dividende bis, mirebis ce sa zlebloba. Amaze midis mușa obada, ta armovat gen kide opro complexul gegmas. Შემდეგი, სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული პირების კონსტიტუციური და საპროცესო უფლებების განუხრელი დაცვა და მათთვის სამართლიანი სასამართლოს უფლების უზრუნველყოფა. Დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ გვაქვს ძალიან ბევრი გეგმა, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტების ჩართვით, მონიტორინგის ჯგუფების შექმნა, რათა მორჩეს სპეკულაციები იმაზე, პოლიტიკურ დევნასთან გვაქვს საქმე თუ დამნაშავეების მართსაჯულების წინაშე წარდგენასთან. Შემდეგი, ადგილობრივ თვითმმართველობისა და საჯარო დაწესებულების მოხელეების კანონიერი უფლებებისა და ინტერესების განუხრელი დაცვა. Ვიცით, რომ ამ საკითხზეც არის მაღალი ინტერესი და არის გარკვეული პრობლემები. Შემდეგი, საერთაშორისო საზოგადოების სრულყოფილი და დროული ინფორმირება ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის დანაშაულის ჩარჯენაში მხილებული ყოფილი თუ მოქმედი მაღალი თანამდებობის პირების მიმართ აღძრული სისხლის სამართლის საქმეების თაობაზე. Საერთაშორისო ასპარეზი აღარ იქნება ნაციონალური მოძრაობის ექსკლუზივი. Საქართველოს პარლამენტის წევრები, მთავრობის წევრები, ყველა აქტივისტი, კოალიცია ქართული ოცნების გადავა ამ ფრონტზეც. Იმისათვის, რომ ერთნაირად იქნეს დაცული ჩიორა თაქთაქიშვილის ცხვირიც, ვალერი გელაშვილის ცხვირიც, კობა დავითაშვილის თვალებიც და სახეც და ყველა პარლამენტის წევრის მიმართ ჩადენილი თუ გაუხსნელი თუ დღემდე მიჩქმალული თემები იქნეს წამოწეული და საერთაშორისო საზოგადოებამ იცოდეს რასთან და ვისთან გვაქვს საქმე. Ამრიგად, ჩვენ არ წვეთ დიალოგს ოპოზიციასთან, მაგრამ ვერც მხოლოდ უშედეგო დიალოგით შემოვიფარგლებით. უსაფუძვლო ჭირვეულობითა და ახალ-ახალი პირობების წამოყენებით დროის გაჭიანურება ესა ოპოზიციის ფუფუნება. ხელისუფლება კი ვალდებულია პირველ რიგში საქმე აკეთოს და თან დიალოგისთვისაც მზად იყოს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საქმიანობის ზემოთ მოყვანილი გეგმა ერთი მხრივ ეხმიანება მოლაპარაკების პროცესში წამოჭილ ყველა საკითხს და მეორე მხრივ მისი განხორციელების ნებისმიერ ეტაპზე შეიძლება მოლაპარაკების გაგრძელება და ფართო პოლიტიკური შეთანხმების მიღწევა თუ ოპოზიციას ამისი სურვილი და უნარი აღმოაჩნდება. Რაც შეეხება საკონსტიტუციო ინიციატივის მთავარ ამოცანას, რომელიც ჩვენ დეკემბერში გავაჟღერეთ, იგი მიღწეულია. Prezidentis ხელში არსებული დესტაბილიზაციის იარაღი სოფლიოს დემოკრატიული თანამეგობრობის კაცი მეთვალყურეობის ქვეშ მოექცა. Და საჭიროების შემთხვევაში მხოლოდ ქართველ ხალხს არ მოუხდება მისი განიარაღება. Დიდი მადლობა.